قمر جوبا ممكن سامي بيت روكور خالد Misiet fermi povēm. Arvicis sāc šī apdolīlum. Ahal pikrūk, ko es atamašu iepši hvarg diešiem tkovīt. Magram ahla mezareba ik kikva. Nu, to mīkos. Gimīnda magram. Ahval mūdzebni tū. Ბავშვები დავაძვინე, მეთქი. ახლა ჩემი დრო. დიდხანს ველოდი. არ ვიცი, მოკლედ. შენაირად გავიკითხვის თუ არა. სჩოკები. ეს. არ ვიცი. იყოს ეს. Sačemi. Gled. Lucy mac gadaçqida rom. Xelshi unda goni magas itkhobs. Magra mokve ვერ თამაში კიდეც ველაპარაკე. და ძილის დროა. კიდევ ერთხელ თუ დამიცახებს. მგონი არც გადავიღებ ვიდეოს. ახლა რო დაიძინებს. გაიღვიძებს სადღაც 3-ზე. 11-ის ნახევარია მე მგონი თუ არა უკვე მეტი იქნება. 12 იქნება დაწყებული. სამამდე გაიხვიცებს და მე სამზე რო შეჭამს გაიხვიცებს დილით სადღაც 6-ზე 7-ზე მალე იხვიცებს ბოლომდე არ ჭამს ხოლმე და მოკლედ ორჯერ და მე დილით ვიხვიცებ უკვე ვეღარც ვიძინებ ხანდახან სამზე რო გავიღვიძებ ვეღარც ვიძინებ შეჯამს და ერთ-ოც წუთში ხელში ამყავს რა თქმა უნდა ველაპარაკები რაღაცა მე იძინებს მაგრამ მე ვეღარ ვიძინებ ეს პომადა არის ფრანცარი ბალზა უჩის ლილუმ გავიფიჭი ამიტომ აი ესე ვისმა ალუბლის არომატით. ფერცა აქვს მე მგონი. მივარდი სპირიტულ ჩემი გააცითლა. მცხა წითელი არ არის, მაგრამ. კარგი. ცოტა შევცვალები თუმწარბის ფორმა, მაგრამ. გავჩერდი.
მომახველებს ახლა. გავჩერდი, იმიტომ რომ შემიშინდა, ვიფიქრე რომ რაღაცა გავაფუჭეთქო და აი ეს უნდა მომეშორებინა და რა ვიცი, ვერ ვბედავ. არადა ძალიან მინდა. ერთხელ გავიკეთე ადრე და მომწონდა, მაგრამ მაშინ ნაკლები ვიყავი. ზონა ისეთი ლოყები არ მქონდა. ხოდა ეს ლოყები რომ მომშორდება, მე სხვანაირი იქნება. აი ესე უნდა ეს. ჩებებედავ. აი, ცოტა გაუბედე და მე მეთქილი გამოიცად, ნაჩები ჯერ მოიფიქრე და აქეთ პროფცელი მაქვს ეს. არ ვიცი, მე მომწონს ბუნებრივი ძაღლები, რაც უფრო ბუნებრივს გავს და რაღაც და რამას რომ დავამოკლებ მერე ყოველთვის მომიწევს ცოტა ისე ხო ამაღლება, თუნდაც გაფერადება უფრო და რაღაც, მაგრამ ეს მომწინდა ეს. რაღაცა პატარა ცვლილება კარგია. ესეც ჩემი. კოკოსის დიდარი კოკოსი აწერია. უტრა ბგეთ. პროცენტიანია და რა ვიცი ახლა. ვიშალებ ჩხილები გავის არდა ცოტათი და მერე ერთი ორი ცალი მომწდა და შევეცადე რომ ყველა ისნაირად აი ფიქრამდე ვიტამინებს ვამ ახლა და ფრჩხილები როგორ არ გამესდება. კარგად მესდება, მაგრამ ერთი ორი მაინც მომწყდა. საკმაოდ გამაგრებულია. ლუსი ცე გაუკეთე ვაჭამე. ცოტა. აღარ ყოფნის მე მგონი. ისრდება და უფრო მეც სითხოს. დამატებას. აღარც მახსოვს ზოზი მინდა და საუბარი. იმდენჯერ დავაპაუზე. ახლა გამახსენდა ის კომენტარი. აბა ახლა ის საინტერესოაო ჩემს ვიდეოზე. ერთაცამ დაწერა. აბა ახლა ის საინტერესოა და რო წავიკითხე, აი მარტო კომენტარი კი არ წავიკითხე, წარმოვიდგინე როგორი ინტონაციით და როგორი ხმით და როგორი სახით დაწერა. როგორი იტყოდა? გავიგე, ისეთი წამოსახვა მაქვს. გამეცინა იმ მომენტში ახაც მეცინება. აბა ეხლა საინტერესოა, რა თქმა უნდა. ესე ჩვენ ადამიანები ისე ყოფთ, საინტერესო არა საინტერესო. აბა ის რა შეინტერესებს ახლა შენ? რისთვის და რატომ? რთავ კამერას. ახა ვის რა შეინტერესებს არა მთლად. გულისხმობ იმ კატმოსახედიდან, როგორც იმ ადამიანმა. ალბათ რაიმე ისეთი უნდა და გასართობიან რაღაც. ჩაქარი ატყდა. პანჯარა გამოვაყენ ცოტა ხანი. ისე მომწოს იქიდან აქრომი ბერავს ცოტა. ხო ასე. ამა ეხლა საინტერესოა. რა მოვიმოქმედო.
რაღაცნაირად მივიღებ ყურადღებამ და რაღაც ისეთი სიტყვები ერთი ორი ადამიანისგან ან დღეს არა ბოლო დროს და მაგაზე ვფიქრობდი დღეს განახსენდა სხვათა შორის რაც კი მიქირავებია სადაც ვყოფილვარ ასეთი ყურადღებიანი ხალხი არ შემხვედრია თუმცა ვერ ვიტყვი სალოსე რო ცხოვრობდი ის ცოლკმარი ძალიან კარგები არიან მართლა უბრალოდ სხვა რაღაცას ვამბობ ახლა სანამ აკად ვოვიდოდი სადაც ვიყავი ის უფანჩი და რო ვიყურებოდი და ჩემს მთას რო ვიყურებდი როგორ მომინაწრა როგორ მინდა ისეთ ადგილას ვიცხოვრე სადაც მსგავს რამის დავინახავ ხოლმე დილაობით ხეებს სიმწონეს მთას მთა რო ჩანს აი იცით როგორია როცა ნისლია, როცა წვიმს, როცა თოვს, აი ყოველთვის, აი ყოველ დროს იქნება რაღაცნაირი ისეთი საოცარი. ახლა და რისი თქმა მინდოდა, სანამ მაგად მოვიდოდი იქ, ვინც იყო ჩემი, ვისგანაც ვქირაობდი დიასახლისი, იმათი ნათესავები არიან ესენი და იმან გამომიშვა აქ ჯანმრთელობა ლუკა ისიც ძალიან კარგია სხვადასხვაობის მომწერა აი სოციალურზე რო დავბოდი მაშინაც უმწერდა მე რაღაცა ის მქონდა რაღაცა პრობლემა მაშინაც მომწერა სულ მე უბნება ხოლმე რომ თუ რამე დაგჭირდეს ყველანაირად შენს გვერდით ვარ ესე და ის ამას მართლა მთელი გულით აკეთებს და არა რაღაცა აი ისე როგორ გითხრა და იმდენად გულსველად მე უბნება ვგრძნობ და აი ეს ჩემი დიასახლისიც ძალიან კარგი ყოა და მაგანაც რაღაცა ვისაუბრეთ იყო ჩემთან მოსული ერთი ორი კვირის ერთი კვირის ну სადღაც ისე 10 დღეს აქ ვისხედით და ვისაუბრეთ ზოგადად ასეთ ადამიანებმა ვისთანაც აი ესე ну სახს რო ქირაობ რაღაც შეზგვერდი ცხოვრობენ იციან უფრო იციან შენი სიტუაციას, ყოველდღიურობა და ყველაფერი და მაშინ მითხრა ისეთი რაღაცები გამიკვირდა იცით მინდათ იშვიათი არის ასეთი გულსველი და ისეთი კუთნახოს რომ მიიტანს ადამიანი შენს მდგომარეობას ასე მოგლეთ ძალიან ისეთი თანადგომის და მხარდაჭერის მომენტი ვიგრძენი და განარამე მინდა მე ვინმესგან რაღაც ანუ უბრალოდ ეს რო არის რაღაცნაირად გიხარია მეც გიხარდება ეს გამიხარდა ასე რომ არასდროს არ იცი ვისგან შეიძლება ელოდო თანადგომას და ვირიქით არ იცი ცოტა ისე ტვიტერებს უყურებდი დღეს ცდილობ ხოლმე საქმეს რომ ვაკეთებ ისეთ რამეს მოუსმინო და ისეთ თემებზე, სადაც მინდა უკეთესად გავერკვიო და რაღაც. რაც უფრო მეც იგებ რაღაცას, უფრო თითქოს როგორ ვთქვა, თითქოს ადამიანებს შორდები, აი, იმდენად უკვე გეჩნი, იმდენად უკვე.
გაუგებარი ხდება შენი აზრები მათთვის, შენი პოზიციები, რაღაცები რო გიცვლება, უფრო ისრდები, ცდილობ ყოველ შემთხვევაში რომ უფრო გაიზარდო და შესაბამისად გეცვლება უფრო გარკვეული, როცა ხარ საკითხში, რომელიც აქამდე ნაკლებად გესმოდა და ან გეგონა რომ იცოდი, მაგრამ ახლა უფრო გაიგე და შემდეგ როცა გინდა რომ ეს პრაქტიკა დააქციო, ანუ პრაქტიკაში გამოიყენო შენს ცხოვრებაში, მე უფრო რთულია ადამიანებთან უფრო რთული ადამიანებისთვის შენი გაგება. ესე უფრო სწორი ნათქვამია. სიჩუმის ხმა. Я не дару калго сичумис хма, მაგრამ აქ რთულია. ნახსოს ერთხელ. აი თეატრალურ სადაფში რო დავდიოდი, სადაც აკადემიაში რო დავდიოდი, იქ ლექტორი იყო ერთი მსახიობი და რეჟისორი. ახალგაზრდა ბიჭი. ძალიან მოუწონდა სხვათა შორის. მეგობრებში მყავს უკვე რამდენი წელი. და რაღაცებს გვასწავლიდა. სიჩუმეზე ყველა გაჩუმდითო. ახსოვს ეს საი რაღაც მომენტი. სცენაზე დგავართ, ის ქვევით არის და ყველა გაჩუმდითო და მოусმინეთ რის ხმას გაიგებთ და მითხარითო. თუ კი საერთოდ რაიმე ხმას გაიგებთ, ძალიან ყურადღებით მოусმინეთ და მითხარით, რა გაიგეთ, რისი ხმები. Ну, хайк ისეთი ადგილი იყო, ეს იყო მიწის ქვეშ. ის მოдахოლმე რაღაცა ხმები, აი არ ვიცი მეტროს ხმა იყო, რისი ხმა იყო, რაღაცა ხმაური ის მოдахოლ. და კატები იყვნენ კიდევ დარბაზში, ხან კატის ხმა, ხან რაღაცის ხმა, ხან რაღაცა გაიარა ფეხის ხმა, ეს ისევიდანაც ისმოდა რაღაც ხმები და ნუ ყველამ ჩამოთვალეთ ახლა, ნუ თუ კი რაიმე ხმა იყო, იქ ნაბიჯის ხმა, იქ მანქანის ხმა იყო, იქ რაღაცა მეტროს ხმა, ეს ის და ყველაფერი და ჩამოთვალეთ ახლა, დარწმუნებულები ვართ, რა აი ყველაფრის ხმა ჩამოთვალეთ და გვიკითხება რაღაცა არის ისეთიო, რაც არ გითქვამთ, მაგრამ ყველამ გაიგონეთ. ვერავინ ვერ მიხვდა თქვენ წარმოიდგინეთ. ვერც ერთი ვერ მოხვდით მაგას და გვითხრა მე სიჩუმის ხმა. გარდა ხმებისა იყო ასევე სიჩუმე. სიჩუმესაც თავისი ხმა აქვს. და ყველაზე კარგი ხმა ეგ იყო. ხანდახანა ეს სიჩუმე ძალიან კარგია. ხო, რაზე მინდოდა კიდე მეთქვა? კომენტარზე პასუხები კი მინდოდა წამეკითხა, მაგრამ ვიცი მე ხა ჩემი ამბავი. ახლა რომ დავიწყო ამ კომენტარების კითხვა, იმ ხელა ვიდეოს ჩავწერ და იმდენი დრო დამჭირდება ამიტომ. მაგრამ ერთ რაღაცაზე მინდა ვისაუბრო. ეს მომა მიწერს ხოლმე, ანუ არა, ბევრი მიწერს,
ძალიან ხშირად მიწერა მომწონს შენი მსმენა, თცა სიმშვიდე მოდის, ეს ის რა მშვიდი ხარ. ვერ წარმომიდგენია რომ შენ რაღაცა ვინმე რამე გაწმინოს ან რაღაცა. თქვენ წარმოიდგინეთ კი დაინახეთ რომ ვიღაცას ნამდვილად ჩემ წვენება უნდა კი არა, აი რა ვიცი, ალბათ ძალიან უნდა ვეზისყებოდე და ვცულდე ადამიანს რომ მსგავსი კომენტარი დამიწეროს, რაც იქ იწერება. კი, ვინც წაიკითხეთ, კი იცით, ვინც არ წაიკითხეთ და დიდი არაფერი არ დაგიკარგავთ. ხო, და ის თქვა მინდოდა დამიწერა ძალ მამაც რომ ვერ წარმომიდგენიაო რაღაცა შენი აგრესია და გაბრაზებაო და ამაზე მინდა ვისაუბრო, რომ კი მე ზოგადად ადამიანებთან რაღაცა ისე არ ვიცი, არც ჩემი ნაცნობები, არც ჩემი მეგობრები, არც ნათესავები არ იტყვიან მე, მგონი რომ მე რაღაცა კონფლიქტური ვარ რაღაც, მაგრამ არც მთლად ისე არ არის საქმე, მე შემიძლია ვიყო ძალიან აგრესიული. და ვფიქრობ, რომ ამაზე ვმუშაობ, რა თქმა უნდა, და სულ უმუშაოთ ის, როცა ვიცი რა უნდა ამძავოს. ყველაფერი მე მიშლის ხელს. სიმშვიდე. მოკლედ იმის თქმა მინდოდა, რაც არ უნდა მშვიდე იყო, რაც არ უნდა გაწონასწორებული იყო, უფრო სწორად მე ესეთი არ ვიყავი სულ. არა, ძალიან ბევრი რაღაცის გავლა, გატარება, გადახარშვა ამ ცხოვრებაში დამჭირდა იმისთვის, რომ მე რაღაცა უფრო თავშეკავებული, უფრო გაწონასწორებული მოსომილი ისეთი ყოფილიყავი. თუმცა ერთ რამეს ნამდვილად ვამბობ, რომ ადამიანებთან არასოდეს არ ყოფილვარ აგრესიული, კონფლიქტური, იმიტომ რომ მისი ახლოს მე არავისთან არ ვარ. მაგრამ სწორედ რომ ასეთი ადამიანის წყობიდან გამოყვანა შეუძლია ისეთ ადამიანს, რომლის მიმართაც მას შეიძლება ჰქონდეს ძალიან ძალიან ისეთი კავშირი ემოციური, არ ვიცი. ხო, და ასევე რა დროს შეიძლება რომ აგრესიული გავხდე? გეტყვით ახლა, რა დროს ვარ მე აგრესიული? ორსულად ვიყავი, მაგალითს მოყვან და მიხვდებით. ანუ იმის თქმა მინდა, რომ რაღაცნაირად ჩამესმის ხოლმე, რა მშვიდი ხარ, რაღაცა იდეა, თითქოს წმინდანი ვიყო და ანგელოზი. მე რა თქმა უნდა, როგორც რაც ვარ და როგორც ვარ, ისეთი ვარ, მაგრამ ეს მეორე მხარე, აქ მე ამჭირდება, ანუ მე რო დამჭირდეს ან რაღაცა, შეიძლება გამოვავლინო კიდეც, მაგრამ ნუ ახლა ესეთი ნერვებზე არ ვარ ნამდვილად, რომ ვიღაც კომენტ, თუნდაც აი ცუდი კომენტარი რომ დამიწეროს, რომ ეზე გაუბრაზდე, ეგრე არ მოქმედებს ჩემზე. მაგრამ ძალიან კარგ მაგალითს მოვიყვან ახლა, როდი შეიძლება რომ მე ვიყო აგრესიული და საერთოდ დამავიწყდეს მე როგორი ხასია, აი ეს შიგნით რაც არის ჩემს, ასე ვთქვათ, მე რომ მე კი არ მართავს ის, მე ვმართავ მას და როცა საჭირო იქნება ის არსებობს ჩემში. მოკლედ ორსულად რო ვიყავი, აი ამ ხელა მოცლით, ცოტა მოშორებით არის თბილისის ბანკომატი, აქ კიდევ ხილბოსტანია და მაღაზებში კი ვიყენებ ბარათს, მაგრამ ქეში მჭირდება ხოლმე ხილბოსტანში, იმიტომ რომ არ ატარებენ ბარათით და მარტო ქეში, ანუ ქანხალდის ფული მჭირდება.
წავედი. საღამო იყო უკვე. ღამე იყო. კი. გამომნო ვინც იყო ბანკომატთან. გავწავიდა და მივედი მე. ჩემს მეტი არავინ არ იდგა. და ეს ბანკომატი არის მაღაზიის გვერდით, პატარა მაღაზი არის და აი ამ მაღაზიის წინ დგას მანქანა და ვიღაცა, ნუ არ მიიქცევია ყურადღება. უბრალოდ დავინახე, მანქანა დგას და ვიღაცები დგანან. ახლოს არის მოკლედ ეს მანქანა, ანუ მაღაზია რო იყოს აქ და აი აქ მანქანა იდგეს წინ და გამოღებული არის ამ მანქანის კარი დგას და ნუ ეტყობა, ხო, მაღაზიაში იყო და ალბათ გამოვიდა, მაგრამ ამას მე მივაქცე ყურადღება, თორემ მანამდე არ მიქცევია. გამოვიტანე ფული და მოვტრიალდი და ანუ საფულეში ვდებ და ამ დროს ეს კაცი ვიღაცა წინ დგას, ანუ ის კი არა რომ იქ სადაც იდგა, ახლოს არის ჩემთან და მეუბნება, გიყვარსო ფულიო? ნახაც თქვენ როგორი შვიდი ვარ. არ ვიცი ამ დროს მე საერთოდ ძალიან საშიში. საკუთარ თავს აკითხო რაღაცას, ვთქვათ, მოქმედებაში ვარ, მაგრამ იქ მეორე ჩემი ჩამძახებსა ცოტა დაწყნარი, აბა მშვიდად. ესე იგი, ეს ნასვამი იყო ვიღაცა. რაში მაინტერესებს მე ნასვამი იყო თუ არა? მეთქი შენ, მეთქი ვის უბედა? თან რომ მიდგას აქცინ, არ ვიცი რა იყო, ნა შემაშინებდა თუ რა იყო, ან ვერ მივხვდი სად, რატომ ისცა თავის თავს ასეთი რაღაც უფლება და ნავიჯებს ვდგამ და ისე ველაპარაკები თან ხმა სავუწიე და ისეთ რაღაცებს მეუბნები, ხა არ მახსოვს ზუსტად, მაგრამ მე რო ნაბიჯებს დგამ, ის უკან დგამს ნაბიჯებს. ისე გავლანწყე, ისე გავლანწყე, თან რაღაცებით, ოი, არ მინდოდა და ეს და ის და რა არ მინდოდა და ის. ახლა რა თქმა უნდა ვინერვიულე, მე არ მიყვარს საერთოდ ესეთი. ეს არის რა თქმა უნდა თავდაცვა. მაგრამ ძალიან აგრესიული ვიყავი და მგონი შეეშინდა. არ ელოდებოდა. ისე გავლანძღე მეთქი, რომ აი რა სირცხვილია, ჯერ ორსული ქალი დგას ბანკომატთან. ანუ იცით როგორი გულის, აი როგორ გულის ამრევად თქვა ეგ სიტყვები, გეკონება, რავი, საიდან ავიღე ეგ ფული? მე შემეძლო მეფიქრა, მე ახლა ჩემს აი უცებ სწრაფად ფიქრობდნენ გინასვამია, ახლა ვიღაცა ყურადღება არ მიაქციო, მაგრამ მე არ ვარ ეგ ადამიანი. ეს იმიტო გავაკეთე და ეს იმიტო ვიქცევი ხოლმე, რომ მეორე დაღარ გაბედონ აი ასეთებმა. მაგრამ მეორე მხრივ კიდევ ფიქრობდი მეთქი, რა იცი ვინ არის, იქნებ გიჟია ვიღაცა, მაგრამ ახლა ჩემ თავის იმედი მაქვს და რა თქმა უნდა ისეთ ადგილას ვიდექი, ხმაღაზიებია ირგვლივ და რაღაც, ხო, ეგეც არის, მაგრამ აი ესეთ სიტუაციებში ვარ ხოლმე აბსოლუტურად სხვანაირი, ზუსტად ისეთი, როგორიც უნდა ვიყო ალბათ, მე ესე მგონია. და რაცა ვიმე ძალიან დგენს გულს, ასე შემიძლია დავკარგო ის სიმშვიდე და წონასწორობა, მაგრამ ეს არის იშვიათი და გამონაკლისი. ზოგადად არ ვარ. მე რადგან ძალიან ემოციური ადამიანი ვარ ყოველთვის. არ ვიციცით, საერთაშორის ამაზე ძალიან ბევრი ვიფიქრე. როცა ვსაუბრობ რაღაცებზე, რაც მე მომწონს და მიყვარს, განვიცდი უდიდეს სიმშვიდეს მე თვითონ. ეს რაღაცნაირად თავისთავად ხდება.
როცა მეგობრებთან საუბრობ რაიმე თემაზე, ზუსტად ესე ვარ. ხო, არ ვიცი, ეტყობა როცა რაღაც ისეთ საკითხებს, რაც გიყვარს, რა თქმა უნდა, მშვიდად იქნები. როცა ცუდად გრძნობ თავს, ანუ იმენ ცუდად გაგრძნობინებს თავს, ალბათ მაშინ თუ ხა არ გახასიათებს და ყველგან ზოგადად აი როგორ უნდა განასხვავოთ კეთვით. თუ ადამიანი გამუდმებით ეგრე იქცევა, ესე იგი ესეთია. ანუ აი მაღაზიაში შედის და იჩხუბება ვიღაცას ავტობუსში, ვიღაცა რაღაც არ მოიწონება, ან გამოედება ვიღაცა და აგრესიულად ეჩხუბება და ყველგან ესე იქცევა. ანუ სადაც არ უნდა იმუშაოს, ყველგან კონფლიქტი მოსდის, ერთი სამსახური, ორი, სამი, ათი რო გამოიცვალოს, ყველა დამნაშავეა, ოღონდ თვითონ არა. ანუ აი ესეთ ადამიანს ვეძახი მე აგრესიულს და რაღაც. და როდესაც ადეკვატურად ფრასდები რამეზე, ადეკვატურად გამოხატავ შენს რეაქციას, კი მე ძალიან ხშირად ვიკავებდი ხოლმე თავს ბავშვობაშიც მერეც, მაგრამ ამან მე დამაზიანა ძალიან, იმიტომ რომ იცით, ძალიან უარყოფითად მოქმედებს ეს ადამიანის ფსიქიკაზე, მის სულიერ მდგომარეობაზე, იმიტომ რომ ტვირთად გაწვება შენ ყველაფერი, რაც მოითმინე. და ამიტომ ვამჯობინებ თუ ვინმე ძალიან მათკენს გულს, კიდაც რა ვიცი, ფიქროს, რომ რა ვიცი, მშვიდი არ ვარ, რა ვიცი, აგრესიული ვარ, მაგრამ ვიყო აგრესიული, თუ ეს იქნება სამართლიანი. მე მირჩევნია, რომ ვიყო აგრესიული, ვიდრე რაღაცა გულში შევინახო. საერთოდ არ მეხერხება ეგ. პირდაპირ ვიცი, აი რაღაცა რომს მინდოდეს, რომ შევიკავო, აი ვერაფრით ვერ შევიკავებ. ამას რა თქმა უნდა აქვს დადებითი მხარეც და უარყოფითიც. ხო. უარყოფითი არის ის, რომ თქვათ, კიდე რომ აკონტროლებდე ემოციას, მაგრამ ანუ მუდმივი კონტროლიც ნორმალური არ მგონია. მაგრამ პლუსი აქვს ის, რომ ყველაფერს ეტყვი ადამიანს და არ დაიტოვებ რაღაცა სიძულვილს, რაღაცა ბუღმას, ეტყვი გაგაბრაზებს, რაღაცა ვიღაცა ეტყვი და მორჩა. მე არ გულისხმობ აქ ვიღაცა გამვლელებს და გამოვლელებს, ყველას თუ გამოეკიდე, ავიძაღლი. ეგ სულ სხვა რამეა. მაგრამ როცა ადეკვატურია შენი რეაქცია და ეს ადამიანი აუცილებლად უნდა ღირდეს იმად, რომ შენ ნერვები მოგეშალოს, ანუ გიღირს შენ, რომ ამ ადამიანის გამო შეიწუხო თავი, მიიტანო გულთან ახლოს, თორე ესე ნებისმიერი ვიღაცის რაღაცა, ის უკვე ის სხვა ტიპის ადამიანები იქცევიან, ესე ვინც კონფლიქტურია და რაღაც. ხო, ასეთ შემთხვევაში შეიძლება, რომ არ ვიყო ისეთი, როგორც თქვათ, ჩვეულებრივად. მაგრამ ხან ლოსიმ გაიღვიცა, ხან ლოკა გამოვიდა, ხან მიცკი, მიცკი უბრალოდ ცოტა ხან დავჭდები მარტო. ეს არ არის ჩემი ვლოგების დღე, როგორც ჩანს. არ ვიცი, თითქოს გაუარა თქვა ციბომ და ყველა აცემინებს ისევ და ვეღარ გავიგე. მეც არ გამიარა. რაღაცა ის მაინც მაგაი, რაღაცნაირი შეგრძნება მაინც მაგაი, ვისაც ჰქონდათ ეს ვირუსია თუ რაც არის, გეცოდინებათ. აი თითქოს აი ახლა ვცივდები. თავიდან რო ცივდები, მაშინ რო გაქვს შეგრძნება და აი რო იგრძნობ ყელში რაღაც და იცხვირშიც ცოტა ისეთ სიამონო. ზუსტად ესე მაქვს ახლა. არა და გამიარა წესით უკვე. არ ვიცი. აი ეს. თუ არ გამაბრაზებენ შენი გოგოღაც. ჩემს მას ვამბრაზებ ხანდახან. რაღაცებს ვეუბნები და ოკნა. დედიკოსთან ჩხუბობდი ხოლმე. ჩემს მასთანაც მქონია რაღაცები. არ ცდება ჩემი აგრესიან, ჩემი რაღაცა ყოველთვის
ოჯახს ოჯახის იგი დაარცდება. ანუ ჩემთვის ძალიან ძვირფასი უნდა იყოს ადამიანი. ესე არ დავდივარ და ხალხს არ ვეჩხუბები. არ მაქვს ასეთი პრობლემები. თუ ძალიან არ მეწყინა რა, მე და არ მეტკინა. უკვე ნორმალური, ყველა ისე ვართ არა. თქვენ სხვა ისე ხართ. თუმცა რა თქმა უნდა მინდა რომ მის გამოხატვის ფორმა მე ძალიან ტკივნეულად აღვიქვამ რაღაცებს. ძალიან გულთან ახლოს მიმოხს, აი თუნდაც დედა ჩემთან რომ მქონია. ფილმა ისეთი შემთხვევა. მის. ხო. და სხვა შემთხვევებშიც, რავი, მგონი უბრალოდ უნდა ვისწავლო, რომ გულთან არ მივიტანო ახლოს ისე, როგორც მე ვიცი ხოლმე, რომ ეს მომენტიც ახარ იყოს, მაგრამ რამდენად ნორმალური იქნება შემდეგ ეს. ადამიან რობოტი ხო არ არის, რომ არაფერს არ გაბრაზდეს. არ გამოხატოს თავისი ბრაზი. რა იქნება, პირიქით რო იყოს, მაგალითად ძალიან გაგაბრაზეს, ადგინეს და შენ ახმა არ ამოიღე, არაფერი არ უთხარი და მე რა ხდება? მე და თუ მოსწონთ ესე, არ ვიცი. მე უარესია მომკვნელი. ჯობია უთხრათ ადამიანს დროულად სათქმელი. იმ მომენტში სამართლიანად. არავითარ შემთხვევაში არ ვგულისხმობ ისეთ კატეგორიას ადამიანებისას, რომლებიც ყველგან ყოველთვის კონფლიქტში არიან ყველასთან. ოჯახშიც, გარეთ, მეგობარიც რომ ვერ ყავს, ახლა ყველას ყავს მეგობარი ალბათ, მაგრამ ნუ ვერ ვითარდება მისი ურთიერთობები, იმიტომ რომ სულ კონფლიქტურია. ანუ სამსახურებშიც მაგალითად საძალ უნდა იმუშაოს, ყოველთვის სხვები არიან დამნაშავე და თვითონ არა. ან მისი შეიძლება მახასიათებელი შევიდეს და იჩხუბოს ავტობუსში, ტრანსპორტში, უბრალოდ გზაზე რაღაცა არ მოეწონოს და ვიღაცას წამოეკიდოს და მოკლედ ესეთი ტიპის ადამიანი ყოველთვის მოწების მიზეს. ეს უ სხვა არის უფრო. მე რაზეც საუბრობ, ეს უ სხვა. მაგრამ ზოგადად როცა მეუბნებიან, რომ აი ჩემი მოსმენა მოსწონთ და რაღაცა და რაღაცა ნამშვიდებთ, მე თვითონაც მამშვიდებს, ოღონდ გულწრფელად რაღაცა ის არ არის ეს მეტიჩრობა, მართლა მამშვიდებს ჩემი მოსმენა. ანუ მე რო ვიდეოს ჩავრთავ თუ რაიმე თემაზე ვსაუბრობ, ოღონდ მე რატო ვუსმენ, იმიტომ რომ გავიკო რა ვთქვი. არასოდეს წინასწარ დაგეგმილი არ მაქვს, მე ხარ რა ესე რაღაც დაწერილი ტექსტი და რაღაცა არ მაქვს. ანუ მომენტში ვიწყებს საუბარს და ასე ვთქვათ, ხდება როგორი აზროვნება პირდაპირი. როცა წერ სხვა არის, შეგიძლია ჩაასწორო რაღაცა და როცა საუბრობ ცოტა სხვა მომენტია და მე მიხარია რომ გამომდის ასე თუ ისე. რაღაცები არ მომწონს ხოლმე, ისე რომ ვერ ვამბობ, როგორც აი ვიტყოდი უკეთესად. შეიძლება არ მქონდეს ისეთი, ვთქვათ, ისეთ ენერგიაზე არ ვიყო, დახრილი ვიყო და ისე კარგად ვერ თქვა რაღაცები, მაგრამ ასე თუ ისე მაინც კმაყოფილი ვარ. ვუსმენ ხოლმე ჩემს თავს, მე ვფიქრო პირველ რიგში მე უნდა შემეძლოს ჩემი თავის მოსმენა და უნდა მომწონდეს, რომ მე ვთქვათ ვიფიქრო, რომ სხვასაც მოეწონება. და მიხარია რომ რაღაც იმის წაშლა არ მიწევს და ხო, და ასეც წერ ხოლმე ის არის. საინტერესო რაღაც თქმა მინდა ამასობაში დამოვიწყდა. ეს თქმა მინდა და
ხო, აი რომ მეუბნებიან მომწონს და მაგშვიდებს შენი მოსმენა და რაღაცა იყო დრო როცა ძალიან მჭირდებოდა ასეთი რამე და არიყო მიდოდა ვინმესთვის მომესმინა წლების წინ ვინმესთან ისე მესაუბრა როგორც მაგალითად ჩემთან შეძლებდა საუბარს სხვა ადამიანი აი ესე ვიღაცა რო ჩამერსა და აი ეს რაღაცები რაც მე მაინტერესებს და რაზეც მე მოისმენდი ანუ ვალ დაეთხოვოდა ჩემსას ეს რო ყოფილიყო წლების წინ რა კარგი იქნებოდა იქნებ ვინმესთვის რაიმე ძალიან მნიშვნელოვანი იყოს ეს ახლა იმედი მაქვს რომ ვიღაცას მაინც გამოდგება ჩემი მოსმენა რაღაც ფორმით კარგი წავედი დღევანდელი დღე სიმართლე გითხრათ დღეს არ ვიყავი კარგად არ მიყვარს ამაზე საუბარი ზოგადად მაგრამ ამიტომაც არ ჩავწერე არა და დილით ძალიან მინდოდა ძალიან ადრე გავიყვიცი და მინდოდა მაგრამ გადავიფიქრე მეთქი არა ახლა უკეთესად ვარ უკეთესად რა თითქოს აი ხო ძალიან დავწვეფი რთულია როდესაც თავს ცუდად გრძნობ რამე გაწუხებს ან უბრალოდ დაღლილი ხარ შენ მაინც უნდა გააკეთო შენი საქმე ყოველდღურად რასაც აკეთებ და პლუს ეს საქმეც ხანდახან ეს საქმე კიდევ მოითხოვს იყო ორგანიზებული როცა საუბრობ ხა რაღაც ჩავრთო და ორი სიტყვა ვერ გამახსენდა იქ რომ ვიყავი არც ახალოსტოში ლაპარაკობ, მაგრამ არ ვლაპარაკობ. ეგრე რომ არ დამემართა, საერთისად ვილაპარაკო და არაფერზე იყო, აი ბოლოს თქვა რომ რასე ვილაპარაკე. ახლა ყველას დაგმართნია რა თქმა უნდა, მაგრამ წარმოიდგინეთ, რომ მე რაღაცა თემით მოვედი, აი ამ თემაზე ვისაუბარი, ან ჩემს რაღაცებს მინდა საუბარი და ვილაპარაკებ, მაგრამ საბოლოოდ ვერ ვიტყვი ვერაფერს. ძალიან კარგად თქვა მაშინ დასონ პოლიტიკოსებმა იციან ეგრე ბევრს ლაპარაკობენ რაღაცაზე და არაფერზე არ მინდა რომ არაფერზე იყოს მინდა რომ იგრძნობოდეს ის რაც მე მინდა რომ ვთქვა იმ მომენტში მოკლედ ასე კარგი წავედი ეს ესეც დღეა. ხვალინდელი დღე იქნება. მადლობა, ვინც მომისმინეთ, განკრამის გისურვით. ერთგულ მეგობრებს, ერთგულ ადამიანებს. ყველაფერს საუკეთესოს. დროები.